ჩვენ რა თქმა უნდა მიმართავთ გამოძიების მოთხოვნით პროკურატურასაც, თუმცა რა თქმა უნდა რეჟიმი თავისთავად არ დაიჭერს, მაგრამ თავისუფალი პროკურატურა გადაცემის დასრულებისთანავე დააკავებდა ვახტანგ გომელაურს. ეს არის მძიმე დანაშაული. მძიმე დანაშაული და ეს არის ღალატი ჩვენი ქვეყნის, ჩვენი გმირების და ჩვენი თავისუფლების. სუსის ოფიცრები, ქართველი ოფიცრები რუსეთის სპეცსამსახურის გენერლებს ემსახურებოდნენ შეხვედრებზე, კეიფებზე, როგორც მომსახურე პერსონალი, როგორც ოფიციანტები და შესაბამისად ეს არის სამარცხვინო, ეს არის კატასტროფა ჩვენი უსაფრთხოების სისტემისთვის.